მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ვისაუბრებთ 5 ფოკუსზე, რომელიც ტრაგიკულად დასრულდა. ნომერი 5. ჯანაკა ბაზნაიაკი. შრი-ლანკელ ჯანაკა ბაზნაიაკს სურდა, რომ რეკორდი დაემყარებინა ყველაზე დიდხანს ცოცხლად დამარხვაში. ზოგადად ილუზიონისტები ნამდვილად ცოცხლად არ იმარხებიან და ეს უბრალოდ ილუზიაა. ერთადერთი ადამიანი, რომელიც ნამდვილად ცოცხლად იყო დამარხული, დავით ბლეინია. დავით ბლეინი კუბოში 7 დღე იყო. მას უამრავი ადამიანი ადევნებდა თვალყურს და მისი გულისცემასა თუ სხვა ნებისმიერ მაჩვენებლის სტატისტიკას პერიოდულად ამოწმებდნენ. თუმცა ჯანაკამ გადაწყვიტა ყოველგვარი წვრილმანის გათვალისწინების გარეშე დაემყარებინა ეს რეკორდი. 2012 წლის 5 მარტს მისმა ოჯახმა იგი დამარხა მიწაში 3 მეტრ სიღრმეზე და კუბოში იგი 7 საათნახევარი იწვა. როდესაც შეშინებულმა ოჯახის წევრებმა კუბოს ამოსატანად თხრა დაიწყეს, უკვე გვიანი იყო. სამწუხაროდ ჯანაკა კუბოდან გარდაცვლილი ამოიყვანეს. ნომერი 4. ჯორჯ ლალონდი. 1926 წელს ილუზიონისტი ჯორჯ ლალონდი კინაღამ მოკლეს კლასიკური ფოკუსის ჩატარების გამო. ყველა ადამიანს ერთხელ მაინც უნახავს თუ როგორ ხერხავს ილუზიონისტი საკუთარ ასისტენტს ორ ნაწილად. რა თქმა უნდა, ეს უბრალოდ ილუზია და საინტერესო ხრიგია. თუმცა, როდესაც ჯორჯი სწორედ ამ ფოკუსს ატარებდა, ერთ-ერთი მაყურებელი სცენაზე ავარდა და ილუზიონისტი ყელში რამდენჯერმე დაჭრა. მას ეგონა, რომ ჯორჯი ნამდვილად ხერხავდა საკუთარ ასისტენტ გოგონას. მან თავის აქციელს გმირულიც კი უწოდა. სასწაულებრივად ჯორჯი გადარჩა და ჭრილობები მალე მოიშუშა. ნომერი 3. ჯეფ ჰუპერი. 23 წლის ჯეფ ჰუპერი ვარჯიშობდა სხვადასხვა მაგიური ლედზე. ერთ-ერთი იყო ბორკილებისგან განთავისუფლება წყალქვეშ. ერთ დღეს მან გაცურა 90-100 მეტრის ზღვის ნაპირიდან. მან შეძლო ბორკილებისგან გაენთავისუფლებინა თავი, თუმცა ძლიერი ქარის გამო ვეღარ შეძლო უკან გამოცურვა. შტორმისა და ქარის გამო დროზე ვერავინ მოახერხა მისი დახმარება და შესაბამისად გადარჩენა. სამწუხაროდ ილუზიონისტი ზღვაში დაიხრჩო. ნომერი 2. უილიამ რობინსონი. უილიამი ილუზიონისტად მუშაობდა და მაყურებლისთვის ცნობილი იყო როგორც შინელი ჩანგლინგსუ. ის სარისკო სანახაობას არ გაურბოდა და ტყვიის დაჭერის ილეთს ხშირად ატარებდა. ერთხელაც ასისტენტმა რეალური ტყვია გამოიყენა შოუს დროს, რომელიც ფატალური აღმოჩნდა უილიამისთვის. ხალხმა მისი ნამდვილი ვინაობა მაშინ გაიგო, როდესაც სიკვდილის წინ უილიამმა წარმოთქვა ინგლისური სიტყვები: ღმერთო, რაღაც მოხდა, დაუშვით ფარდები. ნომერი 1. ჯო ბარასი. ჯო იყო ცნობილი ამერიკელი ილუზიონისტი და სარისკო ფოკუსების კეთების გამო გასაოცარ ჯოსაც უძახდნენ. 1990 წელს ჰელოუინის ღამეს ადგილობრივ გასართო პარკში მან გადაწყვიტა გასაოცარი და მეტად სარისკო ფოკუსის ჩატარება, რომელსაც შემდგომში ათასობით ადამიანი ადევნებდა თვალყურს, მათ შორის ჯოს შვილებიც. ჯოს გადაწყვეტილი ჰქონდა თავი გაენთავისუფლებინა ბორკილებისგან და ამომძვრალიყო კუბოდან, რომელიც მიწაში 2 მეტრის სიღრმეზე იქნებოდა ჩამარხული. ამ ფოკუსის განხორციელებაში ბევრი ადამიანი მონაწილეობდა. ბორკილებდადებული ჯო მინის კუბოში იწვა და ის დაბმული იყო ჯაჭვებით. კუბო დაფარეს 9 ტონა ცემენტითა და ტალახით, როგორც გადაწყვეტილი იყო. სამწუხაროდ ჯომ პირველ ცდაზე ვერ გაინთავისუფლა თავი, რადგან ყელზე მოხვეული ჯაჭვი მას უჭერდა, ხოლო როდესაც მეორეჯერ სცადა თავი დაეღწია ბორკილებისგან, ტონობით მიწამდა ცემენტმა კუბო ჩატეხა. ცხადია, ჯომ ვერ შეძლო სანახაობის შესრულება. სანამ ტონობით ცემენტს ამოიღებდნენ მიწიდან, ის გაიგუდა. ათასობით მაყურებლის გარდა მათ მთელი ოჯახი ადევნებდა თვალს. ისინი ჯოს ცოცხლად დამარხვის თვითმხილველები გახდნენ. მადლობა ყურადღებისთვის, გამოიწერეთ არხი და დაელოდეთ საინტერესო ვიდეოებს.